არ მინდა ჯერ ღვიძლი უნდა გადაინერგოს, რომ გადარჩეო. წყალს ვიგებ მუცლიდან. 20 ლიტრაზე ნაკლები არ მომიგია არც ერთ თვეში. კომაში ვარდები. წია შვილიშვილი მყავს. ხელში ვერ ვიკავებ. ყველას მადლობას დავუხდი, ვინც გვერდში დამიდგება. ვინც გულთან მიიტანს ჩემ გაჭირვებას. სამი შვილის მამა კვდება, მას ღვიძლის გადანერგვა სჭირდება. მისი სულ პატარა ნაწილი გიორგის სიცოცხლეს აჩუქებს, ხოლო მას, ვინც შეიბრალებს, ჯანმრთელობა არ გაუუარესდება. გთხოვთ, დაეხმარეთ გიორგის გადარჩენაში. მას ღვიძლის მწვავე უკმარისობა აქვს. ის სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის იმყოფება. დრო მის წინააღმდეგ მუშაობს. ყოველი დღე გადანერგვის გარეშე სიცოცხლისთვის რისკია. კეთილი ადამიანების დახმარების გარეშე ოჯახი ვერ გაუმკლავდება. გიორგის სჭირდება ძვირადღირებული მედიკამენტები, გადასხმები, გამოკვლევები, თანხა კი აღარ აქვთ. სახელმწიფო აფინანსებს ღვიძლის გადანერგვის ოპერაციას. ოჯახს მხოლოდ დონორის პოვნა დარჩა. 21 საუკუნეში ამის გაკეთება რთული არ არის, მაგრამ ოჯახს არ აქვს ფული და ეს არის ერთადერთი და ყველაზე დიდი პრობლემა, რის გამოც ოპერაცია გადაიდო. ჩვენ გთხოვთ, დაგვეხმარეთ გიორგის მკურნალობისთვის თანხის შეგროვებაში. თუ თქვენ ახლა ამ ვიდეოს უყურებთ, ესე იგი ღმერთმა აქ შემთხვევით არ მოგიყვანათ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.